საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, კონსულტ პიკის საათ სტუდიაშია დავით პაიჭაძე. ჩვენ დღევანდელ გადაცემას უთმობთ საკითხს, რომელსაც კარგი ხანი არ შევხებიართ, იმიტომ რომ შიდა პოლიტიკური დღის წესრიგი სხვა წვავე საკითხებს ქონდა დაკავებული. ეს თემა გახლავთ ამ ქვეყნის ეკონომიკა, მისი მდგომარეობა და მისი ვალუტის მდგომარეობა. დღეს ჩვენ სტუმარია რომან გოცირძე, ეკონომიკური კვლევის ცენტრი. გამარჯობა, მადლობთ რომ მოხვედით ჩვენ. სამშვიდობისა. საღამოს პიკის საათი. აქ არ არსებობს ტაბუ და აკრძალული საკითხები. საღამოს პიკის საათი. უსმინე, ჩაერთე, ელაპარაკე, იკამათე. ცოცხალი საუბარი, ცოცხალ თემებზე. საღამოს პიკის საათი. ყოველდღე 6-ის 10 წუთზე. შაბათ-კვირის გარდა. საზოგადოებრივი რადიო FM 102.4. დავიწყოთ პიკის საათი 2:49:19:2:49:9:2 ჩვენი ნომრებია რადიო 1.ჯი ჩვენი მისამართი FM 104.4 ჩვენი სიხშირე ჩვენი სტუმარი რომან გოცირძე ოღონდ სანამ დავიწყოთ საუბარს მოუსმინოთ მოკლე გამოკითხვა ის ჩატარა ჩვენმა კოლეგამ ჟურნალისტმა ბექა გოდოაძემ და ჩვენ დავინტერესდით მოქალაქეები როგორ გრძნობენ, როგორ ატყობენ მათი მდგომარეობა, ეკონომიკური მდგომარეობას გულისხმობთ, გაუმჯობეს და გაუარეს და თუ იგივე დარჩა ბოლო პერიოდის განმავლობაში. მოდი მოვისმინოთ და მე დააბრუნდეთ პირდაპირ ეთერში. თქვენი დაკვირვებით ბოლო დროს თქვენი ეკონომიკური მდგომარეობა უმჯობესდება, იგივე რჩება თუ უარესდება? მე შევატყობ რომ უკეთესობაა. პირადად ჩემი ეკონომიკური მდგომარეობა გახლავთ სტუდენტი და შესაბამისად ცვლილებას არ განიცდის. მე დასაქმებული ვარ რაღაც კერძო სამსახურში და სტაბილურად მიმდინარეობს პირადად ჩემი ფინანსური მდგომარეობა. მე მგონი იგივე რჩება. არც უარესდება და არც უკეთესი არაფერი არ არის. დაუარესდება. თამამთავისუფლო სამსახურიდან. არც ერთი არ მუშაობს. არც პენსიონერები ვარ, აი რა უნდა ვქნა. თუ რა გიქრათ, ხოლმე პენსიონერი ვარ და პენსია ჯერჯერობით როგორც იყო ეგეთ იმაზია და უარესდება რა სიტუაცია. ფასების დაცემა არის 2007-ში, როდესაც დოლარი ფასეულობით იყო 2-3, მაშინ პენსია გამოდიოდა დაახლოებით 150 დოლარი, პლუს კიდევ დაზღვევა 15, და ახლა დოლარი გამოდის ლარებზე რომ გადავითვალოთ 65-66, ყველაფერი ეგიდან არის. აი საშუალო დონეზე უმდობესდება, ძალიან მინიმალური საარსებოა. სიმართლე რომ გითხრათ, გაუარესდა მართალია, მაგრამ იცით რა, ბევრი რამე კარგიც გაკეთდა. მაგალითად, ეგინჭა რა შემეზონისა მიიჯარებდა. აი ბავშვებს ფასო სკოლა აგვიქვა სავარძი. არის რაღაცები, რაც მაყურებელი ვარ. ნუ იგივეა რა, არაფერი არ შეცვლება, თუ რამე შეიცვლება უფრო კარგი. ეს ხო მოკლე გამოკითხვა, რომელიც ბექა გოდოაძემ ჩაატარა. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმარია რომან გოცირძე. არამარტო თქვენ თამბატონ რომან, არამედ სხვა პროფესიონალებთან, რომელიც ეკონომიკაზე ლაპარაკობენ ხოლმე ჩვენს სტუდიაში, კარგი ხანი არ ქონია შეხვედრა, ვიმეორებ სხვა თემებს ქონდა წაღებული, ფაულ ჩანაწერებს, ტერაქტს, რომელიც ასევე იმსახურებს საზოგადოების ყურადღებას, მაგრამ ეს ეკონომიკური მდგომარეობა არის თემა, რომელიც აქტუალიზება ნებისმიერ დროს შეიძლება. ბოლო დროს ჩვენ მოვისმინეთ რამდენიმე ინიციატივა მთავრობის, რომლის განხორციელებას ისინი აპირებენ საკანონმდებლო დონეზე და პრაქტიკულ პოლიტიკაშიც, და მინდა შევეულოთ თვალი მათის, რა შედეგი შეიძლება მოიტანონ პრაქტიკული განხორციელების შემთხვევაში. მაგალითად, გულაპარაკებია საპენსიო რეფორმის შესახებ. დღეს პენსია საქართველოს საქართველოს სახელმწიფო გასცემს იმდენს, რამდენიც მას შეუძლია რომ გასცეს. ან შემოწოდა ნაკლებს, ან ცოტა მეც, არ ვიცით. მაგრამ გასცემს ამ პენსიას თავისი შემოსავლების კვალად და არამაზდამაზ მოქალაქეთა შემოსავლების და დაგროვების კვალად. ეს იდეები იყო ადრეც, მე მახსოვს, ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროსაც, უბრალოდ მაშინ არ გავიდა რაღაცნაირად, თორემ ის რომ შექმნილი იყო საპენსიო ფონდი, მოქალაქეებს დაეგროვებინათ და მე თვითონ თავისი დაგროვებულის მიხედვით ესარგებლა სიბერეში, ეს იდეები არსებობდა, უბრალოდ მაშინ ამაზე შეთანხმება არ შედგა და უბრალოდ აღარ მოისურვა. თუ შეგეძლოთ რომ ერთი მოკლედ გამოკვეთოთ რა მიდგომა აქვს, რამდენად ცხადია მთავრობის მიდგომა საპენსიო საკითხისადმი, რადგან ნუ ათ წლები გადის, სიბერი მოდის ხო, და მეორე რა რაციო არის ამაში? ყველა მთავრობას სურდა დაგროვებითი საპენსიო სისტემის შექმნა.
მაგრამ ერთია სურვილი და მეორე ის ბაზა, რომელიც აქვს ქვეყანას. ჩვენი მთლიანი შედაპროდუქტი ერთ სულზე დაახლოებით $3,500 ვართ ღარიბი ქვეყნების რიგებში, ამაჩვენებლით ასეულს მიღმა და რეალურად ქვეყანას არ აქვს დაგროვების რესურსი. რომც დავაგროვოთ 20 წლის შემდეგ ეს იქნება ძალიან მცირე და მეორეც 20 წლის შემდეგ ეს ფული გვექნება თუ არა და გადაურჩება თუ არა ამ 20 წლის განმავლობაში მოსალოდნელ კრიზისებს, ეს იქნება სოფლიო კრიზისები თუ საგარეო თუ საშინაო და ინფლაციას თუ სხვა ასე ვთქვათ მხარეებს კიდე საკითხავია. აი თქვენ ძალიან საინტერესო დაიწყეთ ეს თემა. აი უნდა და წინა ხელისუფლებას და დაუშვათ და წინა ხელისუფლებამ ის საპენსიო სქემა შეზდორმ შეექმნა, რომელსაც აპირებენ დღეს 10 წლის წინ. რა იქნებოდა დღეს? დღეს იქნებოდა ის, რომ მთელი ეს დანაზოგები ელემენტარად გაუფასურდებოდა. გვეგონებოდა, რომ ჩვენ სადღაც გვაქვს პენსია და ეს იზრდება და ერთ ჩვენი ვერ დღეს ამ 10 წლის განმავლობაში ინფლაციებმა და სულ მცირე რომ ავიღოთ 5%-იანი ინფლაცია, გამოდის რომ მსყიდველობით უნარიანობა იმ დანაზოგებისა, რომელიც მაშინ იქნებოდა შენახული, სულ მცირე განახევრდებოდა და მეორე, აი აგერ დოლარებში გამოსახული თუ გადავიყვანდით დღევანდელი ლარი, თუ თავდაპირველად შევიტანდით დაუშვათ 160 ლარს, რომელიც მაშინ იქნებოდა $100, ხო, დღეს ეს 160 ლარი გამოდის 40-ით ნაკლები. ანუ რეალურად ეს ფული დაიკარგებოდა. ასე მოხდა მრავალ ქვეყანაში, მათ შორის პოლონეთში და ზოგიერთ სხვა სოციალისტურ ქვეყანაში, როდესაც ცნობით ნაგროვები საპენსიო თანხები აორთქლდა. საბჭოთა კავშირშიც ეგრე მოხდა. და ხო, ეს ძველია, მაგრამ ასე ვთქვათ, ახალი ჩვენი მსგავსი პოსტსაბჭოთა ქვეყნებისათვის ამ სისტემების შექმნამ რა შედეგი გამოიღო. ბუნებრივი ეს სისტემა არის კარგი, მაგრამ მას აქვს რამდენიმე ძალიან დიდი რისკი. პირველი ის, რომ ეს არის კერძო საპენსიო ფონდები. ანუ ნებისმიერ თქვენ მე ამ ბანკს ან ნებისმიერ შეუძლია ჩამოაყალიბოს კერძო საპენსიო ფონდი. რა თქმა უნდა, აი ამ ახლა ჩამოყალიბებულ საპენსიო ფონდს თუ არა აქვს სერიოზული კაპიტალი ან გამოცდილება მართვის და ასე შემდეგ, არავინ არ ანდობს პენსიონერების ფულს, მაგრამ დაუშვათ მიიღო ლიცენზია 5-6 კერძო საპენსიო ფონდმა. შემდეგ ჩვენ იძულებული ვართ, რომ ამ 5-6-დან რომელიმეში შევიტანოთ ჩვენი ფული. ანუ ვალდებულები ხდები? კი, ვალდებულები ხდებით. ოღონ ჯერჯერობით ნებაყოფლობით ეს პრინციპი იწყება. ანუ ასეთი სქემა არის, რომ მე თუ შევიტან რაღაც ნაწილს ფულისას, ამ შემთხვევაში ბიუჯეტიც გიმატებს 2%-ს რაღაც ნაწილს, დაბუნებრივია ბიუჯეტს აწვება, მაგრამ ბიზნესისათვის, დამქირავებლისთვის სავალდებულო იქნება ერთი ამდენის შეტანა. ანუ რთული სქემაა და თუ პირველ ეტაპზე საკმარისია მე გადავწყვიტო, რომ ამ საპენსიო სქემაში ვიწყებ ჩარტვას, მომენტალურად ჩემს დამქირავებელს მოუწევს დამატებითი ფულის გადახდა ჩემთვის. ისევე როგორც სახელმწიფო ნებაყოფლობით ბიუჯეტიდან დაემატებს მე ფულს. და ნელ-ნელა ხდება მისი დაგროვება და რაღაც ეტაპზე იმის იმედით, რომ დაუშვათ ინფლაციასაც გადაურჩი, დევალვაციებიც არ მოხდა, რაღაც თანხა მექნება. მაგრამ მეორეა, ეს ფული, რომელიც დაგროვდება, რა უნდა უყოთ ამას? ამაში არის მთელი პრობლემა. თავისთავად, თუნდაც ის, რომ საპენსიო ფირმები კერძოა, თუნდაც ის, რომ ამ კერძო ფირმებს ეკნება თავისი დიდი შტატი, სამსახურები, მანქანები და ჯიპები, როგორც უყვართ, ზედმეტი ხარჯები, ანუ ჩვენ შეტანილი ფული ადმინისტრაციულ ხარჯებს მოხმარდება და ვერანაირ გააკონტროლებს, თუ რაოდენობის ადამიანები უნდა დასახლდეს მაშინ და ასე შემდეგ და ვერ დაუდგენ მოგების ნორმას და ვერ ეტყვი, რომ ამ ჩვენი საპენსიო თანხების განთავსებიდან მიღებული ფული არ დახარჯოს რაღაცაში და მაშინაც ვიღაცამ უნდა აკონტროლოს და დიდი ბიუროკრატიული მექანიზმი უნდა იყოს, რომ მიღებული მოგების რაღაც წილზე მეტი განთავებას არ მოხმარდეს და ასე შემდეგ. ეს სულ სხვა ბიუროკრატიული თემაა და დაუშვათ აქაც ყველაფერი კარგად არის. სად უნდა წაიღოს ეს ნაგროვები ფული ამ კომპანიებმა? როგორ ხდება დასავლეთში? ხდება განთავსება სააქციო საზოგადოებებში, საპენსიო ფონდმა მიიღო ფული, მან იყიდა უამრავი სხვადასხვა კომპანიის აქცია. იყიდა Apple-ის, Samsung-ის, BMW-ის,
ასე ვთქვათ, IBM-ის, Coca-Cola-ს და მან განათავსა დივერსიფიკაცია მოახდინა ფასიან ქაღალდებში. ჩვენთან სად არის ფასიანი ქაღალდები? ჩვენ ფაქტობრივად საქართველოს საზოგადოებები არ არსებობს. სად უნდა განვათავსოთ საფონდო ბირჟაზე? რეალურად არაფერი არ იყიდება. თუ ვიტყვით რომ ჩვენი ნაგროვები პენსია უნდა გავიტანოთ უცხოეთში და როგორც უცხოელები აკეთებენ ასე განვათავსოთ უცხოურ კომპანიებში, მაშინ გამოდის რომ ჯერ ერთი ფული უნდა დავკარგოთ კონვერტაციაში, ანუ ეს ექნება ლარზეს ეწოლა და გამოდის რომ ნასვათ იმისათვის ჩვენი ოცნება რომ შემოვიდეს უცხოური ინვესტიციები და შემოვიდეს დოლარი გაუმჯობესდეს საბჭო ბალანსი მიმდინარე ანგარიში საგანმანათლებლო ბალანსი პირიქით თურმე ჩვენი პენსია უნდა წავიდეს და სადღაც იმაში აკვია უცხოურ რომელიღაც Google-ში ან რომელიღაც კომპანიაში უნდა ასე ვთქვათ ჩაიდოს. მეორეა რომ ეს ყოველთვის არ არის რისკო და საერთოდ გამოვრიცხოთ რომ ჩვენი ფულის უცხოეთში გატანის სქემა გამოვრიცხოთ. ხო, თუ ჩვენ ამას განვათავსებთ იმ სქემით როგორსაც აკეთებს საქართველოს. ვინმე უქმნია ეს და ჭკუა წაუგია? უცხოეთში თითქმის არ გააქვს. ჩვენი სქემები შეიქმნა ყაზახეთში და სხვაგან, მაგრამ რა თქმა უნდა ზედათ იქ კანონით არის გაწერილი აკუმულირებული თანხების რა პროცენტის რაც შეიძლება ჩადო. დაუშვათ და დაუშვათ 30% ფასიან ქაღალდებში. დღეს ესეთ ფასიან ქაღალდებში ჩვენთან არ არის და მე რატო ჩავდე ფასიან ქაღალდებში? რაც ან რაში მჭირდება მე ამ ფულის აი ასე ვიღაცის ვინდობა, რომელსაც წავალ ბანკში და ვიცი რომ საბანკო სისტემა გარანტირებულია და მე ბანკიდან ვიცი რომ ლარში მივიღებ 10% დაახლოებით და დოლარში კიდე 5%-ამდე. მეორე შეიძლება განათავსო კომერციულ ბანკებში. კომერციულ ბანკებში, საქართველოს კომერციულ ბანკებში. აქაც ყოველთვის ასე ვთქვათ, არ არის გარანტირებული მაღალი შემოსავალი. მე მესამე რასაც აკეთებენ უცხოურები, მე ეროვნული ბანკი ვახსენე, ეროვნული ბანკი თავის რეზერვებს დაახლოებით 2 მილიარდ ნახევარია, ანთავსებს მსოფლიოს სხვადასხვა საფონდო ასე ვთქვათ ქაღალდებში. ეს უნდა იყოს აუცილებლად რომელიღაც ბანკში თუ განათავსებს 3-ია, ანუ გაკოტრებული რისკი მინიმუმამდე უნდა იყოს დაცული ამერიკის, იაპონიის ან გერმანიის ფასიან ქაღალდებში. აქედან სტანდარტ ენდ პუორს სისტემას ხო, რა თქმა უნდა, და აი ამ შეფასებით საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიების შეფასებით და მიღებული პროცენტი არის მიზერული. ეს შეიძლება იყოს 1%, შეიძლება იყოს 2%, თუ სარისკო წელია და რაღაც სხვადასხვა ნიუანსებზე დამოკიდებული შეიძლება 3%. ეხლა აი ამ დღეს რომ ფულს ანთავსებს ეროვნული ბანკი, ის წლიურად ამ უცხო რეზერვებზე 2%-ზე მეც ვერ მიიღებს. მეორე მე დავუშვათ მესამე დაბანდებზე გზა, ეს არის მიწები, დავუშვათ მიწებს ყიდულობენ. და წარმოვიდინოთ ახლა რომ საქართველოს საპენსიო ფონდებს რომ ეყიდა 10 წლის წინ ეს მიწები, რომლის ფასი განახერდა. ან უძრავ ქონებებში განეთავსებინა, რა მოვიდა და ბინები რომლებიც 2000 დოლარი ყიდა კვადრატული მეტრი, ახლა გახდა 1000 დოლარი მიწები, რომლებიც სადღაც კარგ ადგილას კვადრატული მეტრი 200 დოლარი ყიდა, დღეს 100 დოლარი ყიდა. ანუ რეალურად და კიდევ სად შეიძლება განვათავსოთ? სახაზინო ვალდებულებებში. მაგათაც ვიყიდი მთავრობის ფასიან ქაღალდებს. კი ბატონო, გარანტირებულია ეს თითქოს და სახაზინო ვალდებულებები, მაგრამ ეს გამოდის ბიუჯეტის დეფიციტური დაფინანსება ისევ არაინფლაციური, მაგრამ ის რასაც ბიუჯეტი ახლა აკეთებს. სინამდვილეში დღეს მთავარი პრობლემა გარდა მრავალი სხვა პრობლემისა არის მოზიდული სახსრების ზრდის პრობლემა. ამ განთავსებებიდან მიღებული შემოსავლები არიძლევა იმის გარანტიას, რომ ის იყოს იმაზე მეტი ვიდრე ინფლაცია, ის იყოს იმაზე მეტი ვიდრე მოსალოდნელი დევალვაცია და მან თავის თავში ჩაიდოს ყველა ის რისკი, რომელიც მოსალოდნელია მომავალი წლების განმავლობაში. 98 წელს მოხდა საქართველოს კრიზისი, ლარის დევალვაცია 2008-ში მოხდა, აგერ კრიზისი მოხდა. მიიღეთ უკაცრავად. გამარჯობა. გამარჯობათ. გესმით ჩემი ხმა? გესმის. ბატონო რომან, მოგესალმებით, თქვენთან მაქვს შეკითხვა. მოგესალმებით. მანამდე მინდა გითხრათ, რომ ქართული ოცნება 4 წლის განმავლობაში დაკავებული იყო ეკონომიკაში თქვენ ჩემზე კარგად ისეთ პირდაპირ მაგნებლობით, მიწაზე გამოცხადებული მორატორიუმი, რაღაც სოციალისტური იდეები, რომ უფასო ხნა, თესვა, ამას ვიზავთ, იმას ვიზავთ, მაგრამ ეს 4 წელი ვისმენდით? ალბათ მე თანხმებით ესე იყო და მე რამეს სხვა რიგონებ. მაგრამ მე თქვენგან მაინტერესებს არსებულ პოლიტიკურ გუნდში ახლა ვისაც ხედავთ ოპოზიციაში, ახლა ხელისუფლება რო არაფერს არ გააკეთებს და ისევ ზღაპრეს მოყვება ეს გაზეთ. ოპოზიციაში ან პოზიციაში თუ ხედავთ რესურს რო ქვეყანას აიყვანოს ლიბერალური ეკონომიკისაკენ და თავისუფალი ეკონომიკისაკენ, ამის ასეთი ხალხ თუ ხედავთ კონკრეტულად რო ახლა რაღაცებს რო ლაპარაკობენ, ეს ლაპარაკი ჩვენს გვესმის, თუ ესმით მაგათ ეს საერთოდ რა არის თავისუფალი ეკონომიკა და ლიბერალური ეკონომიკა,
და მეორე შეკითხვა მაქვს, სოფლის მეურნეობა მართლა ეკონომიკის დამბია თუ ეს არის ჩვენი ერთადერთი გადარჩენის გზა და ქართველი ერთიერთი გადარჩენის და ხსნის გზა, თუ ეს არის ჩვეულებრივი ეკონომიკა და ბაზარი დაარეგულირებს, სად ვენახი დაირგოს, სად დაიწესოს ხორბალი და სად ქერი. მადლობთ. ყველა შეფასებას სწორია. მეორე სპეციალისტს მივიღოთ და პარამეტრად უპასუხოთ. გამარჯობა. გამარჯობა ბატონო დავით. სალამი. მივესალმები თქვენ სტუმარს. მივესალმებით. ერთი შეკითხვა მაქვს, ერთი შეკითხვა. ბატონი რომანი ბძანებდა რომ ეს ხალში გადაყრილი არისო მილიონებიო სოფლის მეურნეობაში რომ დაგვეხმარენ და დაგვიხნეს და აზოტი მოგცეს. ხალში გადაყრილი არის ისიც ბატონო რომანი რომ აი ჯანღონით სავსე ახალგაზრდებს სოციალური დახმარება აქვს, თხილაღებულობენ 48 ლარს და ეს ბიუჯეტს როგორ აწევს, რო იმათ არ მისცენეგი ჩვენ პენსიონერებს შეიძლება მოგვემატოს 50 ლარი კი არა, უფრო მეტი 100 ლარი. თან მუშაობენ კიდე და ისეთ ადამიანებს უხსნიან მეზობელი მხალს, ინსულტი აქვს. პამპერსები ჭირდება, ყველაფერია იმას მოუხსნეს და 30, 25, 40 წლის ახალგაზრდას როგორ უნდა მისცე თვილა დახმარება, რომლებიც აღარც მიწას აკეთებენ, ზიან ბირჟაზე და მარტო პივას და არტებს სვამენ, არაფერს არ აკეთებენ. კარგი, სოციალური დახმარება ალბათ მათ აქვთ, იმიტომ რომ სოციალური ზღარდაბლა არიან, ხო? ხო, რა თქმა უნდა, თუ ეს არის ობიექტური შეფასება და ამ შემთხვევაში ის აკმაყოფილებს იმ კრიტერიუმებს, მაშინ შეიძლება არ კონდეს პრეტენზია, მაგრამ როგორც ადიომსმენელი ამბობს, მას აქვს ინფორმაცია და საკუთარი გამოცდილებით ხედავს, რომ ადამიანებს, რომლებსაც მართლა ძალიან უჭირთ მოუხსნეს ეს დახმარება და ადამიანები, რომლებიც არ ისახურებენ, მათ ეს აქვთ. ანუ აქ უკვე არის ამ სისტემის მუშაობის ხარვეზე საუბარი. და არა თავისთავად იმის დაობაზე, ასაკის მიხედვით იყოს თუ არა დაუშვა სოციალური დახმარება. ხაზი იყო გასმული, რომ ახალგაზრდა ადამიანებს, რომლებსაც არ უნდა ქონდეს, მაგრამ სამწუხაროდ თუ სამუშაო არა აქ და თუ ძიმე საოჯახო მდგომარეობა აქ, იგი და არ იმსახურებენ, როცა ბზანებთ ეს რაზმას. არა, აქ საუბარი იყო, რომ ახალგაზრდები, რომლებიც უსაქმურად ბირჟაზე შედან და მათ ადამიანებს აქვთ სოციალური დახმარება და იმათ ვინც უჭირთ, მათ არა. ანუ აქ საუბარია იმის თაობაზე, რომ ვიღაცამ არასწორად ხო ცოტა უცნაურესად დახატა, იმიტომ რომ ბირჟაზე ზის, ნუ არ ვიცი მე რას ნიშნავს, მართლა გითხრათ, სოციალური დახმარებას ჩვენთან იღებენ ისინი, ვინც საარსებო მინიმუმის სასოცილო. კი და ამ საუბარს ხვალს მიღმაც ხო? კი და იგულისხმება, რომ არასწორად მოხდა ამ ადამიანების შეფასება და ახლა თუ ასე ვთქვა, თუმცა თავისთავად ეს სისტემა, ესეთი მახინჯი სისტემა და იმდენი ადამიანი იღებს საქართველოს სოციალურ დახმარებას, რომ რეალურად ლამის მეორე და ეს უკვე და თანაც მთავრობა ამაყობს, რომ წლიწადობით სოციალურ დახმარების მიმღებს რიცხვი, მატულობს და ეს ითვლება ბიუჯეტიდან ასე ვთქვა გაწეული კარგ ხარჯად. ასეთ იმისა რომ კრიტერიუმი იყოს რა შეიძლება მეტი შემცირება ამ ადამიანების სამუშაო ადგილების შექმნით, დასაქმნებით და მათთვის სხვა შემოსავლის წყაროს გაჩენით. რაც შეეხება მეორე შეკითხვას, აქ აბსოლუტურად სწორი იყო ყველა აქცენტები, ის რომ ქვეყანა გადაუხვია ლიბერალურ ეკონომიკას, ის რომ უამრავი ფული დაიხარჯა მათთვის სოფლის მეურნეობაში, მაგრამ შედეგი არ არის. თავრობა ყოველთვის თავის შედეგებს აჯამებს დანახარჯებით, აი ამდენით დაიხარჯა სოფლის მეურნეობაში, ამდენით დაიხარჯა ჯანდაცვაში, აქ დაიხარჯა, იქ დაიხარჯა, მაგრამ არ ამბობს ამ დანახარჯს რა მოყვა. გაიზარდა თუ არა სოფლის მეურნეობაში პროდუქცია და მეტი ხირებულობა შეიქმნა სოფლის მეურნეობაში თუ არა, მთლიან შტაბში და პროდუქტთა მიმართებაში არის თუ არა მეტი სოფლის მეურნეობის წილი, როდესაც მილიარდობით უკვე 2 მილიარდამდე ამ სამწელდაში ინვესტიციები და სხვა სახის ხარჯები, მათ შორის აი ესეთი ხუნათესვის და სხვა სხვა და არაეფექტური ხარჯები განხორციელდა. ამიტომ ეს არის ძალიან, ნუ არაფერი ვარ თქვა იგივე უამრავ დოტაციაზე, ანუ სუბსიდირებაზე, მევენახეობის, ციტრუსების და ასე შემდეგ. სოციალური ფოსოეთ აგროდაზღვევა და მრავალი იგივე ესე კრედიტები, მაგრამ თითქოს და მთავრობა რაღაცის ჩამოთვლა შეუძლია რომ აკეთოს, მაგრამ რეალურად არავით არის ზრა ამ მიმართულებით არ არის. ესე იგი არის რესურსების არასწორი ფლანგვა, მეტი არაფერი. ასე რომ
თლიანად არის ეკონომიკური პოლიტიკა შესაცვლელი. ჩვენ ხშირად საუბრობთ, იგივე თქვენ ლარი ახსენეთ და კიდევ ახლა სოციალური დახმარებები, პენსიებზე იყო საუბარი. ვამბობ ზედნაშენზე, ასე ვთქვათ, იმაზე რაც ზედაპირზე დევს და რომელშიც აისახება ის მძიმე ვითარება, რაც არის ეკონომიკურ პოლიტიკაში. ვინ შეუძლია გამოასწოროს ამის შესახებ არ ვისაუბრებს, კარგი შეკითხვა იყო დასმული, რომ ამნაირ პოლიტიკით სახელმწიფოს იმედად ყოფნის და ყველაფრის სახელმწიფოს ხელში ბიუჯეტში აკუმულირების და შემდეგ მისი არარაციონალური სუბიექტური აი სწორედ დახსენა ჩინოვნიკების მიერ და ნახული და კიდევ ერთხელ მეორებს სწორედ თუ არა რომ ჩინოვნიკი განსაზღვრავს სად რა უნდა დაერგოს, ვის რა უნდა მივცეთ სოფლის მეურნეობაში, მე ნახეს მივცეთ თუ მე ციტრუსეს თუ რა განავაგვითაროთ ნაცვლად იმისა რომ ეს გადაწყვიტოს ბაზარმა. ბაზარზე უკეთესად არავინ არ იცის რომელი მოსავალი უნდა მოიყვანოთ და სად გავყიდოთ და როგორ გავყიდოთ. ანუ სწორი მიდგომები იყო ჩამოყალიბებული, ანუ კრიტიკა იყო დღევანდელი აი ამ სამწლიანი ეკონომიკური პოლიტიკის, რომელმაც რა თქმა უნდა შედეგი ვერ გამოიღო და თუ სოციალურად კუთხით მიუდგებით, რა თქმა უნდა დღეს გაცილებით ღარიბები ვართ ჩვენ, ვიდრე ვიყავით სამი წლის წინ. რომ მარტო ლარის დევალვაციის შედეგად უზარმაზარი ზარალი გაიცადა ხალხმა, როგორც ბანკების ესხების მომსახურებით, ასევე ფასების ზრდითა და სამუშაო ადგილების დაკარგვით. ამიტომ ჩვენ წლით იწლობით გვიუარესდებოდა ცხოვრება ადამიანებსა და ბიზნესს, მსყიდველობით უნარიანობა უმცირდებოდა. ჩვენ ქვეყანაში ძალიან შემცირდა იმპორტი მილიარდი ლარით. ეს იმას ნიშნავს, კი არ ნიშნავს, რომ რეალურად ქვეყანას არ აქვს ფული, რომ შემოიტანოს საინვესტიციო საქონელი. იმპორტის შემცირება ნიშნავს, რომ არ მიდის მშენებლობები, არ ხორციელდება ახალ-ახალი პროექტები. რა თქმა უნდა, ცუდია, რომ ჩვენ ისეთი საქონელი შემოგვაქვს, რომელიც აქ არ იწარმოება, მაგრამ დაწყებული იმით, აქ მობილური ტელეფონები და დამთავრებული კიტრით და პამიდორით, მაგრამ შემოგვაქვს, ნიშნავს, რომ ფული გაქვს. არ შემოგაქვს, ეხლა ნიშნავს, არ ნიშნავს იმას, რომ ადგილობრივი წარმოება განვითარდა და იმპორტი ჩაენაცვლა ადგილობრივით. ასე რომ იყოს, მაშინ ძალიან კარგი. მაგრამ ადგილობრივი წარმოება არიზდება, ეკონომიკური ზრდა 0.3%-ია დაგეგმილი და არავინ არ იცის ამდენი იქნება, შაშან 2.8-ი იყო. ანუ იმპორტი მცირდება ჩვენ, შეგემცირდა გადახდის ონარიანი მოთხოვნა და მისი ჩანაცვლება ადგილზე არ მოხდა. ექსპორტი, ნუ საშინად იყო, შაშან იყო, წელსაც კლებულობს, ანუ უკვე ადგილობრივი საქონელი ნაკლები გადის. ასე რომ ეს ყველაფერი იმის მაჩვენებელია, რომ დღეს ვართ ჩვენ უარესად, ვიდრე ვიყავით შარშან წინ. შემდეგ იწყება უკვე ახსნა ამის რატომ და მე იწყება უკვე მთავრობა ამბობს მე საგარო. შემდეგ შევახსენებ, რომ ისინი ჩვენ პიკის საათს FM-ის 102-ზე ჩვენი სტუმარია რომან გოცირძე, ეკონომიკური განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი, მსმენელია. ცენტრის ხელმძღვანელი. 2-49-1-2-49-2-9 ჩვენი ტელეფონის ნომრებია. თუ არც მისმენელია, გთხოვთ. გისმენთ, გამარჯობა. გაითიშა და იმედია კიდევ დარეკავენ. გავიმეორებ ნომერს 2-49-1-2-49-2-9-2. ბოლო დროს შესამჩნევი იყო დოლართან მიმართ ლარის კურსის უბრალოდ გამყარების ტენდენცია. ჩვენ გვახსოვს ლარი მიუახლოვდა იყო რამდენიმე დღე, მიუახლოვდა და გადაცდა ნახევარს გადაცდა კიდეც და მედიამ დაანება თავი ყოველგვარ ფსიქოლოგიურ ზღვარზე ლაპარაკს, იმიტომ რომ ეს ზღვარი მე მგონი არ არსებობს და ერთი პირობით ჩამოვიდა 2.3-მდე და უფრო დაბლადაც. ჩვენ ახლა გვერდება მანიშნებელი გვერდება ბატონ დონდარ ებანოიძე, ეს ახლა საქართველოს პარლამენტის კომიტეტის თავმჯდომარე. ბატონ დონდარ, გამარჯობა, გესმით ჩვენი. გამარჯობა, დონდარ დიახისვის. ჩვენ საუბრობთ ეკონომიკურ საკითხებზე ბატონ რომან გოცეძესთან და სწორედ ახლა წამოვწევდით კითხვას და თქვენკენ გადმოვამისამართებ ამ კითხვას. ჩვენ ახლა ვდეთ ლარის კურსის ერთგვარი გამყარების ტენდენციას ბოლო დღეების მანძილზე, რომელიც თქვენმა კოლეგამა ახსნა. საინტერესოდ, არ ვიცი ეს ირონიულად იყო თუ სერიოზულად, მაგრამ ქადაგიძის წასვლითაც ახსნა. მაგრამ დაი ბოლო ორი დღეა ლარი გამყარების ნაცვლად ისევ ხსენელა მიდის ძველი გზით, ხო? ოდნავე გაუფასურება განიცადა ბოლო ორი დღის მანძილზე. აქ ორი რამ არის საინტერესო, ორი კითხვა. ერთი, რითი ხსნით ამ გამყარების ტენდენციას, ან ბოლო დროს შეკცევას ამ გამყარებისა უკან, მეორე და როგორ ხედავთ პერსპექტივას სამხრივ, ნუ საშუალოვადიან პერსპექტივას წლევანდელს? კარგით, რაც შეეხება ახლა ჩემი კოლეგის საკითხს, ახლა მე მის კომენტარს არ გავაკეთებ, თუმცა ახლა ჩვენი სისტემა თუ ისეთია, რომ ადამიანის სასვლა-მოსვლა ლაზერ მოქონდეს, კარგად ქონია საქმე.
აი ზოგადად ლარისკულში მოქმედებს აქ ფაქტორები, თქვა უარყოფითენ და დადებითი ფაქტორები. და ლარისკულში ჩვენ ცურავი კურსი გვაქვს და გარკვეულწილად თქვა ამ ფაქტორების თქვა ერთობლიობა იწვევს ლარისკულში დადგენას. აქ არის ბევრი მომენტი, ახლა მოგხსენებათ, ახალს არაფერს არ ვეტყვი, თქვა დადებითი, თქვა გარკვეულ დადებითი მოლოდინები, უარყოფითი მოლოდინების კი მოქმედებს ამ პროცესზე. უნდა თქვა ერთი რამ, რომ ყოთ ამ პერიოდში რაც მოხდა, დასრულებების მოხდა ლარისკულთან დაკავშირებით, ამას ახლა ახსნაც აქვს, ყოთ გარკვეული მაკროეკონომიკური პარამეტრები და გაუწერეთ, თუნდაც ისო გარკვეულწილად ყოთ ექსპორტის შემცირება ექსპორტის შემცირების მოყოლზე იმპორტის შემცირებაც იყო და ყოთ გარკვეული ბალანსთან დაკავშირებით, ასევე ხარჯვა საბიუჯეტო ხარჯვეების შედარებით თუ ნახავ ჩვენი არისთვის მონაცემებს, ახლა მე არ მაქვს ლაპარაკი რომ ყოველთვის იყო ხოლმე თვის ბოლო პერიოდში თქვა უფრო მეტი ხარჯვა, მე არ მომკვეთლობებში 2013 წელს როცა განსაკუთრებული დათმა იყო ლარზე. Ну, а мы с анагавширებით, მე ვფიქრობ, რომ გაკოლმა დადებითმა მოლოდინებას თავისი როლი ითამაშა. ასევე, მაგალითად 2015 წელში ჩვენ შევადარეთ 11 იანვარს და აპრილს, როდესაც მოხდა თქვა ლარისკურსის საკმაოდ სერიოზული თქვა ცვალებადობა, თითქოს ლოგიკაში არ იყო მაკროეკონომიკური პარამეტრები და გამოვლენები და გარკვეულწილად თითქოს თქვა რეალობიდან რეალობასთან არ იყო ახლოს. ამიტომ ძალიან ბუნებრივად უცხერი ამ პროცესს ჩვენ გვაქვს თქვა პოლიტიკა კურსთან დაკავშირებით, რომელშიდაც რა თქმა უნდა ასეთ ცვალებადობა და ხევები რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არ არის, თქვა ოდნა მომატება, ოდნა გაზდა, რა ფიქრობ თუ არის, ეხლა თქვა გარკვეული წონასწორობა დამყარდა, ის დანაკარგი რაც განვიცადეთ და მილიარდზე მეტი იყო თავისთავად აი სახალის კურსზე და დღევანდელი ეკონომიკის მდგომარეობის და გამომდინარე დღევანდელი პარამეტრები და გამომდინარე რაც მასში გავლენას ახდენს, ყოველ ეს პარამეტრია ამ დროს რაღაც თქვა პროგნოზების გამოთქმა, რომელიც თქვა არის ერთ თვეში ამდენი იქნება მანდამკენ, ფიქრობ ჩემი აზრით არ სერიოზულია. ერთი ამბავი რაც მოხდა ამ დღეებში იყო ის, რომ ბიზნეს ერთ-ერთმა ბიზნეს ასოციაციამ მიმართა მთავრობას პირდად რო თქვა ძალიან უჩვეულო თხოვნით, მათ მოითხოვეს არ გინდათ და როგორც ცნობილია მთავრობა აპირებდა ჩვენ ამ გადაცემაშიც სხვა გადაცემებში ყოფილა საუბარი იმაზე, რომ მთავრობა აპირებდა მოგების გადასახადის გაუქმებას, თუმცა იმ პირობით თუ რეინვესტიცია მოხდებოდა ამ გადასახადის შემოსული თანხებისა ისევ ბიზნესში და ეს უნდა ამოქმედებული იყო და შემოღებული იყო და ამოქმედებული იყო ამ წლის მეორე ნახევრიდან. ისევ გამოდის ბიზნეს ასოციაცია, რომელიც ჩვენთვის ბიზნესში მაგზემეთ ჩავხედავი ადამიან ვერ ჩახედული ადამიანებს თუ ზოგადად უცნაურად ჟღერს. ითხოს რომ ის არ გვინდა ეს გადავწიოთ 6 თვით და ამოქმედდეს მომავალი წლიდან. და თავრობაც რაღაცნაირად დახვა ამ თხოვნას. Ну, მე ახაც ორი კითხვა მაქვს. ერთი, ვითი შეიძლება мотиვირებული იყოს სინამდვილეში, აი ეს ვითარება, როდესაც ა ჯერდი ვინ ეკითხება ამ ასოციაციას? ასი ასოციაცია ქვეყანაში და ათეულათასობით ბიზნესმენია. და 20 ფირმიან ასოციაციამ თავრობას მოახუია საკუთარი აზრი. საინტერესო თავრობა რატო რეაგირებს ასე, თუნდაც ერთი კონკრეტული ასოციაციის პოზიციაზე, რომელიც მას შეიძლება გააჩნდეს. და მეორე, თქვენი აზრით რა აჯობებდა ეს ამოქმედებულიყო ამ თვიდან და რატომ აჯობებდა ცხადია ამ წლის მეორე ნახევრიდან თუ მართლაც გადატანა? კარგი, მეორე ნაწილიდან დავიწყებ. ჩემი აზრით რა თქმა უნდა აჯობებდა ეს ფაქტ და შეიძლება მალე ამოქმედებულიყო, მით უმეტესო გაცხადებული იყო რომ ადმინისტრაციული ხარჯების მიმართულებით იქნებოდა ადმინისტრაციული თქვა ამ დანაკარგის ასე თქვა პირობითი დანაკარგის კომპენსაცია მოხდებოდა ადმინისტრაციული ხარჯების შემცირების ხარჯზე. რა თქმა უნდა ეს იქნებოდა ძალიან კარგი და მე უკვე გვაყოფილი ვიქნებოდი რომ ეს თქვა არ გადადებულიყო შემდგომი პერიოდისათვის, რადგან რაც მეც გადავდებთ ასეთ რეფორმას, რაც მეც გადავდებთ ასეთი ხარჯების შემცირებისადმი თქვა ნაბიჯ მით უკვე დავაკვირდები და მით უკვე აგვიამ მდგომარეობა არ გვექნება კარგი. რა შეეხება ახლა რა თქმა უნდა ეს ახლა ბიზნეს ასოციაცია რომელიც თუ არ ვშტები მსხვილი ბიზნესის 80% ამ ასოციაციაში, ახლა მათ უნდა კითხოთ რა მოტივები იყოს, არც ახლა ეს უცნაურობა შეიძლება ჩანს ამაში, მაგრამ ფაქტი ერთი რამეა რომ ესე იგი თქვა კომპენსირება იმ თანხისა რაც ამ რეფორმას მოხდებოდა და ეს ავარაუდოდ რაღაც ნახევარი თქვა მილიარდის ფაგლებში იყო და ახლა ცოტა ნაკლები ალბათ, ეს შეიძლება არ იყო ახლა მიული,
ამ პერიოდის განმავლობაში და გარკვეულწინად, ესე იგი, მე ვფიქრობ, ჩვენ პრობლემა გადავწიეთ გარკვეული პერიოდით წინ. Კარგი. მე კიდევ მე პირადად ნამდვილად არ მგონია რომ უკეთესია რომ ჩვენ ეს დავიწყოთ 2017 წლის იანვრიდან. თუმცა ერთი რამ უნდა ვთქვი ახლა არის აი ჩვენ ახლა მაგალითად მთავრობიდან შემოვიდა ინიციატივა რომელიც ეხებოდა თვითმმართველობებში ესე იგი ბიუჯეტის დის პარალელურად ამ გაზრდილი პარამეტრების ყოველ კაპიტალურ ხარჯებში მიმართვას. Და დაწყების ვადათ იყო 2016 წლის იანვარი. ანუ ეს ძველი პერიოდი ძალიან კარგი ინიციატივაა მივესალმები, თუმცა როცა ეს საკითხი დადგა მე თვითონ თუ იმიტომ რომ რეგიონებში ბიუჯეტები საკმაოდ დიდი ნაწილი მარუც მე ვფიქრობ რომ იგივე დეფიციტურია, რადგან არის ესეთი მომენტები, როდესაც თქვა შემოსულობების ნაწილი ცოტა ოპტიმიზმური დაგეგმარა და ასევე ხარჯები ციაცეთა ნაკლებია რაღაც მიმართულებები დაგეგმილი. ამ პერიოდში ახლა შეიძლება და ჩვენ რაღაც ძალიან გაუთვალისწინებელი მდგომარეობები მოგვწყვილდა და თქვათ მე ვფიქრე, როცა მე ტელე 3 წელი ვამბობდი რომ ადგილებს ძალიან სერიოზული პრობლემა იყო რომ თვითონ დამესვა საკითხი ხო არ მიწვეთ დაფიქრების საშუალება და იავიდან გადაეცხონ იმიტომ რომ ახალი ბიუჯეტის დაგეგმა მაინც კიდაც აგინოთ პოლიტიკაა და გარკვეულწილად კარგი ეს გავლენას აკეთებს ხოლმე განახა გონირულობაზეც. კარგი, მადლობა თქვენი პასუხისთვის. ბატონო და ჩვენ მესაუბრეთ დონდარებანაძე საქართველოს პარლამენტის წევრს და კომიტეტის თავმჯდომარეს დაუბრუნდით სტუდიაში ჩვენ სტუმარს რომან გოციძეს. შეგახსენებთ ჩვენს ნომრებს 2499 2499 2499. ეს არის საკითხი, რომელსაც თქვენთანაც მინდა ლაპარაკი ერთი მისი უჩვეულობის გამო, იმიტომ რომ ბიზნესს ეს თუნდაც უხაროდეს, ხო, როდესაც მას საგადასახადოდ ერთი უმსუბუქდება და ის ფული, რასაც ის თავისი გარჯით მოიგებს დარჩება, დარჩეს მასთან და სახელმწიფოს არ მისცეს. და უთუოდ გეცოდინებათ, და მე პორტავი მოვალთმენჩი მოვიყვანო რამ ერთი ინტერპრეტაცია ამ ამბისა, რომ ბიზნეს ასოციაციასაც კი ეს თავისი ნებით არ გაუკეთებია. თუ სულთან სპეკულაცია ხა, არავის არანაირი ფაქტი ხელში არ აჭირო, როცა ამას ამბობდა, მაგრამ ასე გონიურული ეჭვის პოზიციიდან ლაპარაკობდნენ და ეს გაკეთდა უფრო მთავრობის ნებით, მაგრამ საზოგადოება შესთავაზეს თითქოს ბიზნესის ინიციატივა, რაც ძალიან უჩვეულოდ გამოჩნდა. მე მინდა თქვენი, რა ვიცი, აზრი თუ არაოდე თუ შეხედულება მოესწრინა საკითხს. გეთანხმებით, მაგრამ მანამდე მინდა ხაზი გავუსვა ბატონო დარებანოვიძის გამოსვლას, რომელიც იყო სწორი, რაც იშვიათია ხოლმე პარლამენტის საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლების მხრიდან ასეთი შეფასება. თითქმის ყველაფერში დავეთანხმე. გარდა მოგების გადასახადთან დაკავშირებული რაღაც ნიუანსებია, რომელიც ბოლომდე შეიძლება არ თქვა, თუმცა შეიძლება არც ის არის საქმის კურსში და მხოლოდ ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ როგორც თქვენ, ასევე მე და მე თქვენი ვერსიისაც მჯერა და დიდი ალბათობით ეს მოხდა. მე მას ხოლმე ახმოვანებ. დიდი ალბათობით ეს მოხდა, რა თქმა უნდა, მთავრობის ინიციატივით და ბიზნესმა გარკვეულწილად ითამაშა მთავრობის, ასე ვთქვათ, თამაში. ეს იმაზე მეუთითებს, რომ ჩვენთან ბიზნესი არ არის დამოუკიდებელი. ბიზნესი ეშინია ხელისუფლების, მას აქვს ძალიან ბევრი ადმინისტრაციული და რეპრესიული მექანიზმი ხელში, დაწყებული ბანკებზე ზემოქმედების კუთხით, სხვადასხვა ზედამხედველობის ფორმით თუ სუფთა ბიზნესზე საგადასახადო თუ სხვა მექანიზმებით და ძალიან კარგად ვიცით, რომ ზოგჯერ საგადასახადო შემოწმება ამა თუ იმ საწარმოში იწყება და გრძელდება ერთი წლის განმავლობაში. თუ მთელი აი ამ პერიოდის განმავლობაში დაზაფრულია მთელი ბიზნესი. რა თქმა უნდა, ეს ელემენტარულია, მაგრამ დაუსაზღვრო ვადა, რომელშიც შენ შეგიძლია ჩამატარო, რა ვიცი, რევიზია თუ რა რაც ქვია. აქ მრავალი ფაქტორი განაპირობებს, ერთი რომ შესაძლოა ბიუჯეტის ფული აკლია და ხა ძალიან ძიმე მდგომარეობაშია ბიუჯეტი, შემოსავლები არ შემოდის და დიდი დეფიციტური ხარჯო კლავ განახდა, ნოდაებს ხულობენ ფულს კიდევ თუ არ ძველ ნაშტები, ხო ერთი ძველ ნაშტებიდან ხარჯავენ ახლა ამ წუთას და ეს ლარსას დაეთყო უკვე და აი როცა ნოდარ მახსენა რომ ერთ-ერთი მიზეზი იყო დეფიციტური ხარჯის შემცირება, მეტემინდან ლარი როცა დაეცა, ძირითადი მიზეზი იყო ბიუჯეტიდან არარსებული ფულის ხარჯვა ძველ ნაგროვების ნაშთებისა და ამიტომ ავიდა 2.59-დან 2.9-მდე.
ხოლო შემდეგ გამყარების პროცესი დაიწყო ბიუჯეტის ხარჯების შეკუმშვითაც, დეფიციტური ხარჯის შემცირებითაც, გარკვეული საგარეო კონექტურის შესვლითაც, იგივე ნავთობის ფასები გაიზარდა და გარკვეული ასე ვთქვათ გამოცოცხლებითაც, ტურიზმის გადარიცხვებით და სხვა სფეროში ამიტომ, მაგრამ აი ამ ფაქტორთა ერთობლიობამ შემდეგ გამოიწვია ის, რომ მოსახლეობაში გაჩნდა ილუზია და იმის მოლოდინი და განსაკუთრებით აი დემაგოგი ეგრეთ წოდებული ექსპერტებისა, რომლებიც ამბობდნენ, რომ ლარი ორამდე ჩამოვა და თურმე ლარის გაუფასურება გადაგიძის ბრალი იყო და მის წასვლის შემდეგ ყველაფერი კარგად იქნება და ზოგმა ეს ირწმუნა, რომელიც შემდეგ ძალიან მარტივ ფინანსურ ბალანსებში გამოჩნდა. პირველ მარტთან შედარებით 15 მარტს ლარებში ანაბრების რაოდენობა იმატა 68 მილიონი ლარით. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ერთხელ ცუდი არ არის, როცა მოქალაქეებს ნდობას ამლენენ თავიანთებავით. კი, ეს იმას ნიშნავს, რომ მათ გამოქონდათ ბანკებიდან დოლარები და ყიდულობდნენ ლარს იმ იმედით, რომ ლარი გამყარდებოდა და დროზე გადაერჩინათ მათი დოლარები, თუ შეიძლება ასე ითქვას. ისევე როგორც მრავალი ადამიანი მიაწყდა ვალუტის გადამცვლელ პუნქტებს და ვალუტის გადამცვლელ პუნქტებში აბსოლუტურად სხვა კურსი იყო, ვიდრე ეროვნული ბანკის და ბლუმბერგის კურსი, ვინაიდან ძალიან ბევრმა მოინდომა თავისი დოლარების დანაზოგების კონვერტირება, იმიტომ წარმოიდგინეთ ადამიანმა ერთი თვის წინ დოლარი იყიდა 2.5 ლარად, ხედავს რომ დღეს არის 2.3 და გამოდის ყოველ 100 დოლარში ის კარგავს 20 ლარს. და იმის შიშით, რომ კიდე უფრო ქვემოთ არ ჩამოვიდეს კურსი, მან გადაწყვიტა, რომ თავიდან მოიცილოს დოლარი, რათა გადაარჩინოს თავისი და დანაზოგი და ამას ბევრმა მიბაძა და აი ესეთი აჟიოტაჟური მოთხოვნაც იყო ერთ-ერთი მიზეზი, რომ აი ამ ლარის მე ვიტყოდი ხელოვნური გამყარებისა, რომელსაც ასევე შეუწყო თავრობის ზოგიერთი წევრების ირიბმა მინიშნებებმა იმის თაობაზე თითქოს და ეს კურსი, რომელიც იყო, არ იყო საბაზრო და რაღაცა ფარული გარეგებების შედეგი იყო. საბოლოო ჯამში ეხლა დღეს თავრობამ კვლავ დაიწყო დეფიციტური ხარჯო, გუშინ წინ უკვე რეკორდულ ციფს მიაღწია, 350 მილიონი აიღეს ძველ ნაშთებიდან, ბოლო ორი დღეა შემცირდა გარკვეულწილად, მაგრამ 200 მილიონზე მეტი ასეთი ხარჯო მაინც არის. 320 მილიონი. ეს წელს დახარჯული ხარჯის ჯამურიოდენობაა? ხო, ანუ წელს, ანუ ბიუჯეტმა გაწია ხარჯები, სადღაც თუ არავსები. მაგას რა წყაროებზე დაყრდნობით ვიგებთ, რომ ეს დეფიციტი არის? პირდაპირ შედიხართ ფინანსთა სამინისტროს საიტზე. პირდაპირ არის ფინანსთა მინისტრის სურათი, აი ადგილად მიაგნოთ, ნოდარხადური აწერია და ნოდარხადურის ქვემოთ არის ცხრილი, სადაც ჩანს რამდენი არის შემოსავლები, რამდენი არის ხარჯები და რამდენი არის სხვაობა და ეს სხვა აი შეგიძლიათ პირდაპირ ნახოთ და ეს სხვაობა საიდან არის დაბალანსებული. როდესაც ბიუჯეტში არსებობს დეფიციტი, ის ბალანსდება ლეგალური კანონიერი წყაროებიდან, რომელსაც ამტკიცებს პარლამენტი, დინალტიანში და პროდუქტის 3% პარლებში და დაფინანსების წყარო უნდა იყოს საგარეოვალი, საშინოვალი, პრივატიზაცია და ასევე უნდა იყოს гранტები, ხან აღერიცხება დეფიციტში, ხან არა. ეს 4 წყარო. ამ წყაროების გარდა ესენიც არ შემოვიდა, ნული არის ახლა гранტების შემოსვლა. და ეს არის თავრობის ბრალი, იმიტომ რომ საავტო ფონდთან რაღაც პროგრამას ვერ მოაბა თავი და როდესაც ეს ნამდვილი ასე თქვა კანონიერი დაფინანსების წყაროები არ შემოდის, ადგამ თავრობა და იღებს ძველი ნაშთებიდან ფულს, ასე თქვა გვერდით ყულავ აუდებს და რა არის ამ შტრამატული, ის ხო ბანკის რეზერვებიდან არიღებს ამ ფულს, ეს ფული სადაც იყო არა? ხო, ეს რა თქმა უნდა ეს იყო, მაგრამ ეს ახლა რომ იყო ამან ითამაშა წინაწონოსობაში როლი, ახლა ეს ფული გამოდის მიმოქცევაში და თანაც ეს არის უკანონო. არსად არ წერია ბიუჯეტის შესახებ ამ კანონში, რომ თავრობას აქვს ამის ამის გამოყენების უფლება. თავრობის მიდგომა ასეთია, მე ახლა ამას გამოვიყენებ და მე როდესაც ახლა არ შემოდის შემთან გადასახადები, იმიტომ რომ ცივით ფულდეს ხაზინაში. ხო, კი, ხაზინაში დებს თავრობის ანგარიშზე. ახლა არ შემოდის ეს გადასახადები. ცივით ვეებია, ზამთარია, რა აქტიური პერიოდია, მაგრამ მოვა გაზაფხული და მოვა შემოდგომა და მე შემომივა გადასახადები და ამიტომ ამას ისე უკან დავაბრუნებ, რაც უკან ამოვიღე ყულავაში დავაბრუნებ, მაგრამ ასე გააკეთა 2013 წელს თავრობა აიღო 620 მილიონი იმის იმედად, რომ ის რაღაც ეტაპზე მას ჩაანაცვლებდა გადასახადებით, გადასახადები არ შემოვიდა და შემდეგ ფაქტობრივად აღმოჩნდა დეკემბრის ბოლოს და შემდეგ გვახსოვს რა მოხდა დეკემბრის ბოლოს. ამიტომ თავრობა აი ამ ხარჯებს უკვე ისევ ხელახლა დაიწყო მისი ასე ვთქვათ განხორციელება და ამან ლარზეს დაიწყო, თუმცა არ ვამბობ რომ ეს არის არსებითი ნიშანი, ლარის ეხლანდელი გაუფასურების ნიშანი არის აი ეს აჟიოტაჟური მოთხოვნის ჩაცხრომა, რომ რეალურად მიხვდა ასე ვთქვათ ბიზნესის ნელ-ნელა უბრუნდება ასე ვთქვათ ჯანსაღ მდგომარეობას, აი ესე დემაგოგი ექსპერტებისა და სხვა ასე ვთქვათ იმით განცხადებებიდან გაწმენდილ ვითარებას, რომელიც უფრო უახლოვდება საბაზრო კურსს. მაგრამ წინა შეკითხვით ეხებოდა იმას, რატომ
თქვა მთავრობა მოარი ემოგების გადასახადზე. მოგების გადასახადზე ბიზნესმა და მერე მთავრობა. ხო, ნუ მთავრობა თქვა. მთავრობა, ხო, მთავრობის რამდენიმე ინიციატივა იყო, რომელსაც რატომღაც იგივე ბიზნეს ასოციაციამ და არვიციეს რამდენად არის მთავრობასთან დაახლოებული, უწოდა რევოლუციური, ერთ-ერთი კალბატონი გამოვიდა და უცხოელი თქვა და ეს რა რევოლუციური გადაწყვეტილება მე მიიღო მთავრობაო და რა იყო რევოლუციური, რომ თურმე ფინანსური პოლიცია არ შეამოწმებს სამეურნეო სუბიექტებს და ნასტად ფინანსური პოლიციის ამას გააკეთებს საგადასახადო ინსპექცია. ეს ხო ასედაც უნდა ყოფილიყო. ფინანსური სამინისტრო ეს არის განსაკუთრებული ორგანო, რომელიც დანაშაულს იძიებს და დანაშაულის გამოვლენაზე მუშაობს და არა მიმდინარე რუტინულ შემოწმებას აკეთებს. ეს არის რევოლუციური, ანუ რეალურად წლების განმავლობაში იყო მახინჯი პრაქტიკა გადასახადების ამოხაჩვისა. და მეორე მოგების გადასახადი. მოგების გადასახადით ბიუჯეტში დაახლოებით 1.1 მილიარდი ლარი დაიკარგება წმინდა თეორიულად. აქედან თუ ჩავთვით იმას, რომ ვიღაცას დივიდენდების გატანა ჭირდება და ერთბაშად ყველა არ მიმართავს ამ ახალ წეს, ანუ რას ნიშნავს მოგების გადასახადი ეს თორი მოდელი, რომ თუ მოგებას არ წაიღებს სახში დივიდენდად машин да ну чаабурнет ვარ ჩააბონები ძალიან ძნელია машин ყველა ტრულად უნდა ზდიო რომელია ინვესტიცია რომელი არა და მე მგონი ძალიან არასწორია არ წაიღე არ დაიბეგრება დამთავრდა და ამ შემთხვევაში ეს ბიზნესში დარჩება და როგორც წესი მოხმარდება ბიზნესის განვითარებას და რეინვესტირებას. როგორც კი მოინდომებს მისაღებას და დაიბეგრები და ნუ და მთავრობას მიაჩნია რომ 400-დან 500 მილიონამდე დააკდება ბიუჯეტს და ხოლმე მეორე 400-500 მილიონი შემოა ბიუჯეტში დივიდენდების დაბეგვრის გზით. მთავრობამ მიიღო სწორი გადაწყვეტილება, რომ ბიუჯეტი შეეკვეცა. მთავრობამ თქვა, რომ მას აქვს ბიუჯეტის შეკვეცის რესურსი. მთავრობამ განაცხადა, რომ ეს რესურსი არის ბიუროკრატიული ხარჯები, ადმინისტრაციული ხარჯები, როგორც უყარ თქმარბილი ავეჯი, საწერ კალამი, ჯიპები, ქამრის შემოჭერა, მაგრამ ქამრის შემოჭერა ამჯერ თქოს იმდენჯერას ვერ შემოიჭირეს, ყოველი ქამრის შემოჭერის განცხადების შემდეგ ბიუჯეტი იზრდებოდა. შაშა უნდა შემოიჭირათ და რაღაც ადმინისტრაციული ხარჯების რაღაც ნაწილი შეკვეცეს, მაგრამ გადაიტანეს სხვა მიმართულებით და პირიქით 25 მილიონით გაიზარდა და უცბად აღმოჩნდა, რომ წინა საარჩევნოდ ქამრის შემოჭერა არის წამგებიანი. ის რაც ეკონომიკისათვის არის მომგებიანი, ისაც ლარის სტაბილურობისათვის არის აუცილებელი, ის რაც ინფლაციის შესაძლებლად არის აუცილებელი, ის რაც კარგად გაუელვა თავრობას რაღაცა გამოფხიზლების პერიოდში, კარგი იდეა და ეს პრემიერ-მინისტრმაც განაცხადა, რომ ჩვენ ამას გავაკეთებთ არასოციალური ხარჯების ან საინვესტიციო ხარჯების შემცირების, არამედ ბიუროკრატიული აპარატის შემცირებით და ადმინისტრაციული ხარჯების შემცირების შეკვეცის გზით. აღმოჩნდა, რომ მათ ამის გაკეთება არ უნდათ. ეს არის მთელი ფილოსოფია. გარდა ამისა, საავადმყოფო ფონდს არ მოსწონს ეს გადაწყვეტილება, ისევე როგორც ეროვნული ბანკის ზედამხედველობის გამოყოფის თემა და რეალურად თავრობა გადაარჩინა ბიზნეს ასოციაციამ, შესთავაზა რა ასეთი აბსურდული სურვილი, მოდით რა მე 9 მილიარდი რომელიც ბიზნესს უნდა დარჩეს არ მინდა. რატომ არ მინდა? იმიტომ არ მინდა რომ რაღაც ტექნიკური სირთულეებია და არ ჯობია მოდი კარგად გავერკვეთ ვისწავლოთ და მერე იანვრიდან. ანუ თქვენ წარმოგიდგენიათ რომ ტექნიკური დისკომფორტის გამო 9 მილიარდზე უარი თქვას ბიზნესს. ანუ ეს არის თავრობასთან თამაში. ცირეხანია რა. და მე ვატყობ აგერ საათს უყურებ და გონი ერთი წუთი დაგჭა თუ ნაკლებ. არ დაგჭა არა. ხო, მაშინ კარგი, ხოლო სხვა დროს ვისაუბროთ იმ თემაზე, თუ როგორ არ არის ბიზნესი სახელმწიფოს ეწოლებისგან თავისუფალი. ვისაუბროთ, მადლობა ამ პირობისათვის. ნინო რამიშვილი პროდიუსერი და დელეგაციამის ინგა გორგენაძე ხმის რეჟისორი. მადლობა ბატონო მაგოცერძეს ჩვენს დღევანდელ სტუმარს დავით ბანჯაძე უძღობა და პიკის საათს. ნახვამდის სხვამდე. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.